გალამურას თავგადასავალი. კონდაროხი სიზმარი. იყო ერთი კონდაროხი, რომელიც ძილისა და ჭამის გარდა არაფერს აკეთებდა. მას ერთი მეზღაბრე ჰყავდა, რომელიც ყოველი ძილის დროს ზღაპრებს უამბობდა. ყუპატები და ძეხვები ესიზმრებოდა. ერთხელაც მას ციცინათელების დედოფალი ზეთუნახავი ბაია ესიზმრა. ბაია ძალიან ლამაზი იყო, ყვითელი კაბა ეთვა და ირგული უამრავი ციცინათელა ეხვეოდა. რომ გაიყვიძა ზეთუნახავთან თამაში მოინდომა, მაგრამ სასახლეში არავინ იცოდა, საიდან მოეყვანა ციცინათელების ქვეყნის ზეთუნახავი. დედამიწის ზურგზე მხოლოდ ჭიამაების წყესმა სალამურა მიცოდა, თუ სად იყო ციცინათელების ქვეყანა. ჭიამაების მწყემსი სალამურა გათენდებოდა თუ არა, სალამოს ჩაფერავდა და ლამაზი მუსიკა გაისმებოდა. ამ ხმაზე ბუნებაც კი იღვიძებდა. სალამურა ორ ჭიამაიას ამოაჩენდა და ამინდის ქვეყანაში აგზავნიდა, რომ იქიდან ამინდის ამბები მოეტანათ, რადგან მოსავლის მოსაყვანად ამინდის ცნობა აუცილებელი იყო. ერთხელ დედამიწა საშინელმა ჭეკაკუხილმა შეძლო. თან გრიგალით ამოვარდა, სალამურას ჭიამაები დაეკარგა და სალამურის დაკვრით მთა გადაიარა. ძალიან ბევრი იარა სალამურამ და შემოაღამდა კიდეც. სალამურამ ცოტა დაისმენა, უძევ ტყეში მოძრავი ვარსკვლავები შენიშნა. ტყიდან სიმღერაც გაიგონა და შეჩერდა, რადგან გოგონა მღეროდა. ტყიდან გოგონა გამოვიდა და იმდენი სიცინათელე ეხვეოდა გარს, რომ თვალის მომჭრა და ბჭვრალებდა. სალამურამ და ბაიამ ერთმანეთი გაიცნეს. ბაია სალამურა სიცინათელების მოძებნაში დაეხმარა. სალამურა კი დაჰპიდა, რომ მზის ამოსვლას აჩვენებდა.